ახალციხეში სოფელ ელიაწმინდაში ადგილობრივები სასაფლაომდე მისასვლელი გზის მოხრეშვას ითხოვენ. ელიაწმინდელები ამბობენ, რომ წვიმიან ამინდში აქ გადაადგილება შეუძლებელია. გზის ავარიული მონაკვეთი სოფლის ნაწილს სასაფლაოებთან, ხუთკომსკის საცხოვრებელ სახლებთან აკავშირებს. გზა გვინდა და კვალი გვინდა, რომ მივიდეს ტრანსპორტი. წვიმის დროს ახანა 4 გლეხი ცხოვრობ და გვიჭის ხოლმე შემოსვლა. ეგუეს ასფალტი ხო? მევიდა იქამდენა. ახლა აქიდან, ასფალტიდან აქამდე ფიჭვებში შემოძრევით ხომ პატარა მანქანები. თივო მოსატანი არის. ყველაფერი გასაკეთებელია, ბოდიში მომიტხოვია და გასატანი არის, ბოსნია ნაკელი და რაღაც ხო უნდა მიხვიდეს შენ იმამდე. როცა წვიმს ახლახე ხანიქან ავტოებ ხოლმე. ხანიქან ავტოებ ხოლმე, მანქანას მაღაზია არის. ვერ შემოხვალ ტალახში, თორში ვერ შემოდიხარ. ელიაწმინდელები ამბობენ, რომ მათ მერია სასაფლაომდე მისასვლელი გზის მოხრეშვა აპრილში წერილობითაც სთხოვეს, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიუღიათ. მერიას მიმბარნებ განცხადებით. სოფლის სახელიც არის ეს განცხადება დაწერილი. წვიმიანში ვერ მიდივართ სასაფლაომდე, რომ მანქანა რომ მივიყვანოთ, ან ცემენტი მივიტანოთ, შებენი მივიტანოთ და ვითხოვთ მარტო მოხრეშვას. სოფელი სარგებლობს ამგზის, ვისაც დაჭირდება რა, ყველა დაჭირზაზია რა. ახალციხის მერიაში აცხადებენ, რომ ელიაწმინდან გზის მოხრეშვასთან დაკავშირებით განცხადება არ მიუღიათ, თუმცა ირწმუნებიან, რომ ვითარება შეისწავლიან და შესაბამისი რეაგირებაც მოჰყვება. პროცესშია ჩვენთა ელიაწმინდის ავტომობილო გზის მოასფალტება და მიმდებარე მეორე ხარისხოვანი გზების მოხრეშვა მოსწორება დადგენა ხდება. სასაფლაოთან მისადგომი 4 ალტერნატიული გზა არსებობს. 4-ვე გზა გაკეთებულია, თუ საადმე კიდევ გასაკეთებელია, კი ბატონო, ოცილებლად ნახავთ და თუ გასაკეთებელია, გავაკეთებთ, რა თქმა უნდა. ელიაწმინდაში 32 კომლი ცხოვრობს. სოფელს 2 სასაფლაო აქვს. გზაკი, რომლის მოხრეშვასაც ითხოვენ, დაახლოებით 300 მეტრია და იმ სასაფლაოს უკავშირდება, რომელიც სოფლის ცენტრშია.